მოგესალმებით, ამ ვიდეოში აგეხსნით, როგორ დავრეგისტრირდეთ YouTube არხზე. თქვენ ახლა ხედავთ sign in წერია, როდესაც გნებავთ დარეგისტრირება, ამას გთხოვთ, რომ შეხვიდეთ შესვლა sign in. და აუცილებლად მოგთხოვთ Google-ს, იმიტომ რომ Google-დან რეგისტრირდებით Gmail-ზე. და მოდი ახლა ავხსნათ თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი. თქვენ ახლა ხედავთ, ეს არის Google და უნდა ჩავწეროთ, უბრალოდ create account, რომელიც არის ლურჯად წერია მესამე ხაზზე და ნიშნავს, რომ შექმნათ თქვენი ანგარიში, თქვენი Gmail-ი. და ვაწვევით ამ ხილაკს. და გამოჩნდება for myself. ნახეთ, ეს არის თქვენ ქმნით Gmail-ს თქვენთვის, ამას ნიშნავს და ბოლო next არის ღილაკი, რომელსაც უნდა დააჭიროთ, რომელიც ნიშნავს გაგრძელებას და გამოჩნდება first name, თქვენი სახელი უნდა ჩაწეროთ. ამ შემთხვევაში მე ჩავწერ თქვათ ზოგადად გიორგი. და წერთ თქვენს გვარს, last name ნიშნავს თქვენი გვარი, თერმიძე, ანუ ამ შემთხვევაში მე ჩავწერ თერმიძეს, მაგრამ თქვენ ჩაწერთ თქვენს გვარს და next, რომელიც ნიშნავს გაგრძელებას. ახლა კი გამოჩნდა ძირითადი ინფორმაცია, თუ როდის დაიბადეთ, დაბადების დღე, თვე და წელი. ასევე უნდა ჩაწეროთ თქვენი სქესი. მეილი ნიშნავს მამაკაცს, female ნიშნავს ქალს და აირჩიოთ უნდა აქედან. შემდეგ აწევთ ისევ next, რომელიც არის ლურჯი ღილაკი ბოლოში თქვენ ხედავთ, ნიშნავს გაგრძელებას და აჭერთ next. ვაგრძელებთ. და მესამე ველში წერია create your own Gmail address, რომელიც ნიშნავს შექმენი შენი Gmail მისამართი. ვაწვევით ამას, ლურჯად ავღნიშნავთ და წერთ თქვენს სახელდაგვარს, ან ისეთს, რომელიც დაგამახსოვრდებათ ნებისმიერს, რომელიც ერთად უნდა დაწეროთ. მე ამ შემთხვევაში, რადგან სახელი და გვარი გიორგი თერმიძე ავირჩიე თავიდან, ჩავწერ გიორგი თერმიძეს და შემდეგ დააჭერთ next ლურჯად, რომელიც აწერია და ნიშნავს გაგრძელებას. ახლა კი მოვიდა პაროლის დრო. უნდა ჩავწეროთ პაროლი. უნდა იწეროს, აქ წერია. უნდა იყოს პაროლის შემდგარი თქვენი რიცხვები უნდა იყოს, სიმბოლოები და ასოები. მე ვცდილობ ახლა ჩავწერე 1, 2, 3, 4 და ასოები ჩავწერე. და იგივეს გავიმეორებ. რადგანაც სუსტი არის პაროლი, შეიძლება არ შექმნას, იმიტომ რომ ნახეთ 1, 2, 3, 4 და ასოები არ არის საკმარისი. ამიტომ პაროლი უნდა იყოს უფრო გრძელი და უფრო უნდა იყოს ძლიერი. როგორ უნდა ჩავწეროთ? შეგიძლია ჩაწეროთ მე ამ შემთხვევაში ჩავწერ ისევლე სახელ და გვარს. თქვათ გიორგი თერმიძე, როგორც მეწერა მეილზე და დავამატებ რიცხვებს. ნებისმიერი პაროლად შეგიძლიათ ჩაწეროთ, მეგობრებო, ყველაფერი, აი როგორც თქვენ გაგიხარდებათ, უბრალოდ უნდა იყოს ცოტა ისეთი მყარი პაროლი, რომ მიიღოს Google-მა, ანუ Gmail-მა. იგივეს იმეორებთ მეორე ველში, რომელიც ლურჯად არის განათებული, თქვენ ახლა ხედავთ და ვაწვევით ისევ ლურჯ next ღილაკს. ახლა კი გამოჩნდა ველში, ეს არის თქვენი ტელეფონის ნომერი უნდა დაამატოთ. გვერდით უნდა იყოს საქართველოს დროშა, რომელიც ნიშნავს ქართულ ნომერს და წერთ თქვენ ტელეფონის ნომერს. და უკვე
ისევ აწვევით, ეს ტელეფონის ნომერი იმისთვის არის, რომ როცა დაგავიწყდებათ paroli, ამისთვის თქვენ შეგიძლიათ თქვენი ნომერი ისევ ჩაწეროთ და გაიხსენოთ თქვენი ნომერი ან თქვენი paroli ან შეცვალოთ. ეხლა კი ეს ბოლო, რომელიც აი ეგრე ლურჯად აწერია, ნიშნავს, რომ ეთანხმებით თქვენ Gmail-ის ანგარიშს და აწვევით აი ეგრე. ამის შემდეგ უკვე დარეგისტრირდით.